ჩვენი მომავალი ჩვენს სავეთ არსულშია ჩაბეჭდილი, რომელმაც გამოცდო, დააბრძენა და დააღვინა ჩვენი ერი საიმისოდ, რომ დინჯად და თანმიმდევრულად აშენოს მშვიდობიანი ხვალინდელი დღე. ამიტომ არის 26 ოქტომბერი, დამოუკიდებლობის მეორე რეფერენდუმი. ამიტომ გადაწყდება 26 ოქტომბერს ღირსეულად გავაგრძელებ ჩვენი დამოუკიდებლობის ისტორიას, თუ ვიქცევით სხვათა ნების შემსრულებელ პერიფერია. ძალა, რომელიც ჩვენ დღეს გვებდის, გაცილებით დიდია, ვიდრე ჩვენი უნიათო ოპოზიცია. ეს არის იდეოლოგია, რომელიც მშვიდობის სახელით მოგვიწოდებს ომისკენ, ტოლერანტობის სახელით ებრძვის სარწმუნოებას, ინდივიდის სახელით ანადგურებს ადამიანს. თავისი არსით ეს არის თანამედროვე ბოლშევიზმი, რომლის პირველი სამიზნე ჩვენი წმენა და ჩვენი ისტორია. ამიტომ უნდა ისმოდეს 26 ოქტომბერს სოფლად და ქალაქში, თაში და ბარში, აღმოსავლეთში და დასავლეთში ჩვენი მთავარი პირობა, მხოლოდ მშვიდობით, მხოლოდ ღირსებით, მხოლოდ კეთილდღეობით ევროპისთვის.